ბატონებო და ქალ ბატონებო, ისევ და ისევ თქვენი მონამორჩილი ლაშა რამიშვილი ეთერში. Ну, დილით ერთმანეთ შევხვდით, რა თქმა უნდა, შვა დღემდე ერთად ვიყავით და საღამოთვის თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა როგორც იყვიან ხოლმე ესეთი ჩვენი მეზობელ ქვეყანაში მაზოლი თვალში ამოგიყვანეთ და რა თქმა უნდა, ყურშიც, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ დილითაც მოგახსენეთ, შვა დღისაც შეგახსენეთ ეს ამბავი და არაჩვეულებრივი ულამაზესი ლეგენდარული ადამიანი არის ქალ უბრალოდ საოცარი სიტყვა შეიძლება და არტისტი ბატონებო და ქალბატონებო ჩვენს ეთერში მე მაქვს პატივი ვიხმო ჩვენს ეთერში ულამაზესი ქალბატონი არაჩვეულებრივი ადამიანი ქალი რომელიც მართლა იყო არის და იქნება ქართული შოუ ბიზნესის ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავი ბატონებო და ქალბატონებო მაიკო ყარყარაშვილი როგორ ახარ ჩემო ძვირფასო და კეთილო ადამიანო? კარგად ვარ, კარგად, ღმერთის წყალობით, მოგესალმებით ყველას, ვინც გვისმენს. სრულიად საქართველოს, ყველას მოგესალმებით. და ჯამრთელობას გისურვებთ ეს ფრაზა ეხლა აუცილებელია ყველა ჩვენთანგანისთვის. ნამდვილად. მაიკო, ჯერ ისევ ძალიან დიდი მადლობა ასეთ პანდემიის პერიოდში რომ ჩვენთან მოვბრძანდი. ეს ერთი. ხო, ეკიპირებით, აჩქვიანი ადამიანი, აჩქვიანი არტისტი, რომელიც თავის საქმეს უბანდო დასრულებს, ფანტასტიკურ განწყობასაც გვიქადის ყველას და რა თქმა უნდა, ეკიპირებით და ყველაფრით აი ჩვენთან ერთად არის. რომ დაურეკე მაიკოს მაშინ კი მითხრა, რომ რა ვქნა, უკიო მეშინია ყველაფრისო, მაგრამ მე ხარ ჩვენთანაც ყველაფერი დაცულია და მაინც ჩვენთან მოვიდა. მოკლედ ასე თუ ისე მე მაიკო დღევანდელ საღამოს მოგიწვია რათა ვადიდო ჩენი სახელი. ამას ხო, ამას დიდება არ ჭირდება, ისედაც არის, რაც არის მაია ყარყარაშვილის სახელი. მით უფრო ქართველი ხალხი ყოველთვის ამაყობს და ბედნიერია ამით და ტკბება შენი ხმით. მაია, მე მაინტერესებს პირველი ნაბიჯები. აი საიდან დაიწყო მაიკო მის პირველი ტრამპლინი, რომელმაც აი ამ მაგლემდე მიიყვანა. მე მაქვს ღმა პატარა ბავშვიდან, 4 წლიდან სცენაზე ვდგევარ და მღერი. Ну и сабавшо სიმღერებს და რაღაც არ ვიტყვი, არ მოუყვები, ახლა უკვე აზრი არ აქვს ამ ყველაფერს, მღეროდი რაღაც ვოკალურ ინსტრუმენტულ ანსამბლებში. აჰა. სულ მიჩეული ვარ ბავშვობიდან ცოცხალი შესრულებით ყველაფერს აბსოლუტურად, აი ვოკალურ ინსტრუმენტული მას ქვია, რომ ანუ ბეკების ყველაფერი აბსოლუტურად. ეს ოჯახმა ძალიან დიდი ზემოქმედება. ოჯახმა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მუსიკალურ მუსიკოსების ოჯახში დავიბადე და გავიზარდე და ბავშვობიდან მხოლოდ ამას უყურებდი მე და ხედავდი და მეც მომწონდა და ალბათ მე მქონდა ეს ნიჭი თანდაყოლილი გენეტიკურად. ნამდვილად. იმიტომ რომ საკმაოდ ცნობილი ადამიანები არიან ჩემი ოჯახის წევრები. და აქედან გამომდინარე მეც ბავშვობიდან დიდი სურვილი მქონდა რომ ყოფილიყავი მომღერალი და ვარ კიდევაც მომღერალი და ვარ პროფესიონალი მსახიობი. მუსკომედიის, მუსიკალური თეატრის მსახიობის ხათაშორის. ხათაშორის მე ძალიან ამაყივარ, როცა მაია ყარყარაშვილი, მე მგონი თოდაძეები, კი მანე ლეილა და ლელა ტურტუმიაც. ხათაშორის ამბობენ, რომ ყოველთვის ამბობენ, რომ აი თენგიზ ავალიშვილმა, რომ ჩემი პედაგოგიც იყო, დოცენტი, პროფესორი, არაჩვეულებრივი ადამიანი და მე ბედნიერი ვარ, რომ ამ კაცის მოწაფე მქვია. Ну, თქვენს ბედნიერები ხართ, რომ ამ კაცს მოწაფე. შემდეგ იყო თეატრალური უნივერსიტეტი. დიახ. იქ იყო მემახსოვს ბერნარდა ალბას სახლი. სადაც ვთამაშობდი კუზიან მარტირიოს. და სხვათა შორის ძალიან მაგრასაც თამაშობდი. მე მაქ ეს სპექტაკლი ნანახი და ფანტასტიკური იყო. მადლობა. მე თუ მკითხავ შენი სახით ქართულმა თეატრმა საკმაოდ დიდი არტისტი დაკარგა. მაგრამ შოუ ბიზნესმა შეიძინა ის ულამაზესი ქალბატონი, რომელიც ატკბობს თავისი ხმით ქართულ შოუ ბიზნესის საზოგადოებას. მითხარი ის პირველი ჰიტი, რომელმაც აი ესე კაშკაშა ვარსკვლავი შექმნა თბილისოს სახით ქართულ შოუ ბიზნესის წაზე. როგორ დაიბადა ეს? როგორ დაიბადა და უკვე თეატრალური რა თქმა უნდა დასრულე დამთავრებული მქონდა, ეს იყო 1998 წელი. ოჰო. და მოკლედ მოხდა ისე, რომ რუსა მორჩილაძეს ძალიან ბევრი ისეთი საინტერესო სიმღერები ჰქონდა შექმნილი. და ნუ მოხდა ამ სიმღერების არჩევა, ასე ვთქვათ რა. და ზოგიერთი შექმნა კიდევაც ჩემთვის და გადავწყვიტეთ რომ ალბომი შექმნილიყო რა. და ამ ალბომში ანუ შევიდა 13 სიმღერა, 12 რუსასი და 1 ჩემი.
აქედან გამომდინარე გამოვიდა ასე ვთქვათ რუსას საავტორო ალბომი და ძალიან კარგი სიმღერები აქვს. შენი შესრულებით? კი, ჩემი შესრულებით, მარტო ჩემი შესრულებით. Ну, მეხმარებოდნენ ჩემი დაშორენა და ზაზა წურწუმიას არანჟირებებია. ოქროები. დიახ, ესე იგი ზაზა წურწუმიას არანჟირებებია გავიმეორებ, იმიტომ რომ უნიჭიერესი. ძალიან მაგარი კაცი. კი, ძალიან. და შორენაც ჩემთან ერთად, ანუ ყველაფერს შენ მეხმარებოდა აბსოლუტურად. Ну, руса თავის თავად, ну, ძალიან კარგი ჯგუფი ვიყავით და ну, პროდიუსერი ჩემი იყო მამკა სააკაშვილი. მამკა სააკაშვილი. დიახ, რომელსაც ეკუთვნის ძალიან ბევრი კარგი იდეა ამ პროექტთან დაკავშირებით და რომ ჩაიწერა სიმღერები და აი თბილისო, როდესაც ჩავწერეთ და გამოვედით, ყველგან მაქვს მოყოლილი, რომ ყველამ ერთად თქვით ერთხმად, რომ ეს იქნება ჰიტი და მოხდა კიდევაც ესე რა. როგორც კი, ანუ გადავიღეთ ეს სწრაფად კლიპი და როგორც კი გამოვიდა, არ ვიცი, ალბათ შეიძლება ითქვას 24 საათში ყველამას უსმენდა აბსოლუტურად. მე მახსოვს კლიპის ამბავიც, პირველი ფერატკანიანი ბიჭიც იყო იქ და ხო, კინტო და ისმაილი ერქვა. ისმაილი ერქვა და ძალიან მაგარი კლიპი იყო, ფანტასტიკური ჰიტი გამოვიდა და აბსოლუტური ჰიტი მე ვიტყოდი ესე და მამუკას ფრაზაც მახსოვს, მე მამუკასთან კარგი ურთიერთობა, ისიც თენგი ზავალიშვილმა მიმიყვანა მამუკამდე და მახსოვს ფრაზა, რომ აი პატარა მინიშნება იყო მელოდიური რუსასგან რაღაცა და ვთქვიო ეგრევეო, რომ აი მაიკო, აი ეს ძალიან მაგარია რუსავეც და აი ამას ჩავეჭიდეთ და გამოვიდა აბსოლუტური ჰიტი. მოდი ახლა ახან ამდენი ვისაუბრეთ ამ სიმღერაზე. მე მინდა რომ ქალბატონ ცინა ნაცვლიშვილსაც განსაკუთრებული მადლობა მოუხადო ამ ყველა ტექსტებისთვის, რომელიც მან შექმნა ამ ჩემი ალბომისთვის. ძალიან კარგი, დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარულით. მაიკო, მე ძალიან ბევრმა ადამიანმა არიცა მის შესახებ, შენ არაერთი მუსიკალური საერთაშორისო ფესტივალის ლაურიატი ხარ. მითხარი, რომელ წლებში იყო ეს და რომელი ფესტივალი იყო? Ну, ძირითადად რაც საჭიროა. ძირითადად, ანუ ეს იყო 93 წლიდან, ეს არის 1993 წელს, იყო იალტა მოსკოვი ტრანზიტი, ანუ იალტის კონკურსი რომ იყო ადრე საერთაშორისო, მეორე პრემიის ლაურიატი გავხდი. ანუ პირველადვე ჩემს ცხოვრებაში, მანამდე ჯგუფში მღეროდი ხოლმე, რაღაც კვარტეტი, ტრიო, ისე ესა და მე რაღაც სოლო კარიერა როგორც კი, ანუ პირველი ჩემი გამოსვლა ცალკე იყო. სოლო გამოსვლა იყო, აი იქ მოკლედ ამ კონკურსზე და მეორე პრემიის ლაურიატი გავხდი. მერე იყო 95 წელს აზია და უსი, აზიის ხმები. იქ გავხდი ლაურიატი და ტელემაყურებლების პრიზი, მოყვარული რაღაცა ეგეთი პრიზი ისიც ავიღე. პლუს და ის რა ქვია, ну, ფიუჟენი იყო იქ შესასრულებელი და საინტერესო იყო ის, რომ მეგრული ნანავი მღერე, თანამედროვე გაორკესტრებული ჩელა. და ну, მოკლედ დარიალი გაკეთებული მქონდა თანამედროვე ჯაზში, ანუ და ანუ ეს იყო საინტერესო და ბოლოს ანუ ცეკავდი თიულს რა. 32 ტაქტი იყო, ხო, ცოცხლად ჩაწერილი დოლგარმონი. რა მაგარია. ხო და ну, აი ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ამ ყველაფერმა იქ. მე ესე იგი 96 წელს ეს იყო სლავიანსკი ბაზარ, სლავური ბაზარი, სადაც გავხდი მეორე პრემიის ლაურიატი ისე. რა მაგარია. მე იყო ვილნიუსის ხმები, ზალატოშლიაგერ, ანუ ოქროშლიაგერი, პირველი პრემია, ვილნიუსის ხმები მეორე პრემია, ირლანდიაში საუკეთესო ქალის ხმის ნომინაციის მფლობელი ვარ 60 ქვეყანას შორის 98 წელს. რა მაგარია. ნომინაცია მაქვს აღებული საუკეთესო ქალის ხმა. ასე არ შეიძლება ჩუმად ყოფნა, მე არის რომ მაგი ზოგ-ზოგი ერთებს ეგ რო კონდეს, ხო, ყოველ დღე დილით 8 საათზე მოითხოვენ, რომ აქედან ჩვენ ვიყვიროთ ეს და ასე თავმდაბლობაც არ შეიძლება ჩემოსიფასო. სხვათა შორის ჩემ ხასიათმაც იმოქმედა, ესეთი ვარ ძალიან. ყველაფერი წინარი. მე მოკრძალებული ბუნება მაქვს და ხო, ნუ ჭეშმარიტ ხელოვანი ზუსტად ესეთი უნდა იყოს, მე თუ მკითხავ. ჩემო ძვირფასებო, ჩვენ დრო სამწუხაროდ წელვადი არ გვაქვს.
ნელ-ნელა მივდივართ ბოლოსკენ, მაგრამ მე აქვე ესეთი ოქროს საბადო ფაქტიურად დავიჭირეთ ახლა თქვენი ორის ტანდემში. სიმღერა, რომელიც შოთიკო მაისურაძეს ეკუთვნის, რომელიც აუცილებლად უნდა ავაჟღეროთ და პირობა უნდა დადოთ, რომ ამ სიმღერის აუდიო ვერსია, როგორც კი იქნება, ჩვენთან დაპრემიერდება. და ლაშიკო, ორი სიტყვით მინდა ვთქვა სიმღერის შესახებ. რამდენიმე დღის წინ მირეკავს მაიკო. რა დღე იყო? ოთხშაბათი. ხოდა ესე იგი, სიტუაციას გეუბნები, კეიპო, ბისთან ერთად, რატო ხარატიშვილი? აი მაგას ერთად. მე და ბორის გაბუნია. ო, რა გიჭირს? სოთ თბილისის ადგეგძელოს. მირეკავს მაიკო და მეუბნება, რომ ლაშიკოსთან ვარ სტუმრა და მოდი რამე გავაკეთე, მეთქი რამე კი არა, ეხა მაგარი კარგად ვარ მეთქი და აგიწევს ლღერას მეთქი. აქვე თქო. ხოდა დაუბრუნდი სუფრასთან და ხარატიში ვსვენები, ერთი სიტყვა მითხარი, თბილისზე უნდა დაუწერო სიმღერა მეთქი და აივნებიო რა და ნუ გავაგზავნე აივნები თუ მოხარგული ხარ თბილისო და გავედი და გავედი. ხოდა აი დღეს ეს ლაივში მოგიტარე. ესე იგი ბორია გაბონიას და რათო ხარატიშს უნდა უმადლოდეთ რომ მაიაკარკარაში. არა, მაიაკარკარაში უნდა იმ დროს დარეკა. პოლოდან დავიწყე ხედა. ყველაფერი ხდება მაშინ როცა უნდა მოხდეს და დიდი მადლობა შოთიკო ესეთი ექსპრომტისთვის და ლამაზი ექსპრომტისთვის და ეხლა მოკლედ ტექსტიც და მუსიკაც პირველად სრულდება. სრულდება ჩვენთან ექსკლუზიურად. მაგრამ აუდიო ვერსია აუცილებლად იმეფებს ჩვენს ტალღაზე. სხვათა შორის მეც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ორივეს მობრძანებისთვის. ნელ-ნელა მივდივართ კონდიციამდე, მაგრამ რაღაცას თქმა გინდა მაიკო. მე მინდა ცირაბზიშვილს უღრმის მადლობა. აი მაგას ვინაც მოუხადო ულამაზესი სიმღერებისთვის, აი ჰარალე, გამიფერადე და ასე შემდეგ. ცირას ფანი ვარ, აწ და მარადის დაუკუნითი უკუნისა. ასე მიძლია რომ არ ვთქვა არასოდეს, აი სულ რომ არ დამავიწყდეს ხოლმე, იმიტომ რომ ნუ უმაგრესი ადამიანია. უმაგრესი ადამიანი, არაჩვეულებრივი კომპოზიტორი და ძალიან კარგი, აი საქართველოში ერთ-ერთი პირველია არანჟირებების დარგში, მაგრამ უპირველეს ყოვლისა კომპოზიტორია. კი, კომპოზიტორია და მისი გაორკესტრებულია და ანუ ერთად ნამუშევარი გვაქვს, თვითონ მუშაობს ხოლმე სტუდიაში და ეს მომწონს მასთან მეგობრობა ურთიერთობას და ნუ აი არ ვიცი ერთი სიამოვნება მასთან ურთიერთობა. მიყვარს ეს ქალი ჭეშმარიტი, შემოქმედი თავისი ჭეშმარიტად საოცარი ხელოვნების მოტრფიალე ვარ მე.